შეგელო ადამიანურად გეთვანინო, რომ იცი და ვერ აბელა. იცი რა, შენ რომ ასე მიწყებ ლაპარაკს, რომ უი მისი კრისკა ვიფსერე მთხოვნი, რაღაცა იგი. თქვენ ალაუდა ხართ ქალო ვაფშე? ა, მართლაიკა? ბელა, ეს დიალოგი თქვია ადამიანს გამოხედება. პროფილის ფოტოდ დაიყენე შენი და ვიშელკას ფოტო მაგის გამო. ყველა კაცი პოხუ ირა ბოლო ჯამში.